როგორც პირველივე ზღურბლების წარმომადგენლები, პირველი მუშაობა. მიკროფონი ჩართო. ახლოს რო როინი მჟალავა და მარიამ კირთაძე. და დღეს წარმოგიჩენთ ჩვენს მიერ განხორციელებულ აქტივობებს. პირველი აქტივობა გახლავთ გაიგრა ავი, მერე ჩვენ სოციალურ სფეროში მეშვეობით გავიკეთეთ ერთ-ერთი ხანძრის შედეგად დაზარალებული ოჯახის შესახებ. ეგ კლუბმა აიღო ინიციატივა და დავიწყე თანხის შეღრმავება მთელი სკოლის ჩართულობით, ასევე მთელ ევროპასა და სკოლასთან ახლომდებარე ობიექტების ჩართულობით. და რა თქმა უნდა შეგრმული თანხები სრულად მოხმარდა ოჯახის საჭიროებად. ტვირთებისა თუ პროდუქტების შეძენას, რომელიც გადავიცით ძალიან ხალხს. შემდეგი აქტივობა გახლავთ არ მოტყუო არა მოწიფო, ჩვენ შეგვერთეთ კამპანიას კოლპურების გადასარჩენად და სწორედ ამ კამპანიის ფარგლებში პირველ რიგში ჩავძირეთ მიგემართები მოწოდებით არ მოტყუო არა მოწიფო, ასევე დავარიგეთ ბუკლეტები და დავდგეთ მზის ნერკები როგორც სკოლის ეზოში, ასევე მოსწავლეთა ეზოებში. შემდეგი აქტივობა გახლავთ გავუფრთხილდით მდინარეს, ჩვენ მდინარის დაცვის საერთაშორისო დღეს მოვახდენათ მდინარე ვაშის სანაპირო ზოლის გასუფთავების აქცია. აქციაში ჩართული იყო სრულიად სკოლა, მასწავლებლები, მოსწავლეები და მშობლებიც კი. და რა თქმა უნდა, გასუფთავების შემდეგი უკვე სტრატეგიულ ადგილებზე მივაკარეთ ეკობანერები მოწოდებით არ დაანაგვიანოთ და გავუფრთხილდით მდინარეს. შემდეგი აქტივობა არის ნარჩენები შევძინოთ ახალი სიცოცხლე. ჩვენ ამ აქტივობის ფარგლებში მეგობრებო გადავწყვიტეთ მეორადი მასალებისაგან შეგვექმნა დეკორატიული ნივთები. მოკლედ ძველი ნარჩენებისაგან, ძველი ქაღალდებისაგან, პლასტმასის ბოთლებისაგან ჩვენ ვაქციეთ ეს დეკორატიულ ნივთებად, რომელიც გამოდგება სახლში, სკოლაში ან საჩუქრადაც კი. შემდეგი აქტივობა არის სტუმრად ფეშაში მეურნეობაში. ჩვენ ამ აქტივობის ფარგლებში ვეწვიეთ ფაოს დავალების საფუძველზე ვეწვიეთ ერთ-ერთ სადღეო მეურნეობას, მიზიდის შედეგად გავიგეთ, როგორ იზრდება თევზი ხელნაქვლებებში, ასევე უშუალოდ დავაკვირდით თითოეულ პროცესს და მივიღეთ თევზის გამოკვებაშიც მონაწილეობა. ამას გარდა ვისაუბრეთ ფერმერებზე და გავიგეთ თუ რა პრობლემების წინაშე დგანან ისინი და როგორ ფუნქციონირებს მათი სადღეო მეურნეობა. პატარა ხელები და დიდი იმედები. ჩვენ ამ აქტივობის ფარგლებში პატარებთან ერთად, ბაღის აღზრდილებთან და დაწყებითი კლასის მოსწავლეებთან ერთად ჩავატარებთ მცენარეთა დარგვის აქცია. პატარებმა დამოუკიდებლად ჩარგეს ყვავილი ქუთანში და ამასთან ერთად მათი ბუნებასთან ურთიერთობის პირველი ნაბიჯებიც გადადგეს და პასუხისმგებლობის გრძნობაც განუვითარდათ. ერთი გზა დასულ ტერიტორიაზე. ამ აქტივობის ფარგლებში ვეწვიეთ მარტოული დასულ ტერიტორიას, ვიზიტის შედეგად ჩვენ გავიგეთ თუ რამდენად უნიკალურია კოლხური ტყე, მისი ფლორა და ფაუნა, მინჯერებში და.